ძალიან ზუსტი წიგნია ბიბლია ესე რომ იცოდეთ. ასეთი ღრმა და რაც უფრო უკვირდება ადამიანი, უფრო შედიხართ. ეხლა ერთი წაკითხეთ, ეხლა გადაათვალიერე ეგრე არ არის რა. ეს ამდენი ხანია ამასთან ვართ და ჯერ კიდე არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამას ისე ვიცნობ იმის და დავადე. კი, მახსოვს ზეპირად რაღაცები, თავები რაღაც, მაგრამ არა. ღრმა აზრია. ჭირდება, იმიტომ რომ შენ ხო იზრდები. რა ერთ იმაზე ხო არ ხარ გაჩერე, ეს გზდის. თუ აღარ წაიგითხა, არ იზრდები. და რა დონეზეც ახარ ისეგებულობ. ამიტომ მუდმივად როგორც აი მაგალითად ბავშვს ყვებავთ და იზრდება, შეუწყვეტად საკვების მიცემა და ფიზიკური გაზა შეჩერდება. გარდაიცვლება. ასევე არის ეს, ერთხელ რო წაიკითხე ახლა რა. გაიგე ეგრე ხომ არ არის. ეს იზრდები, იკვებები გაზდით და სხვადასხვა იმიდან, სხვადასხვანაირად უყურებ საფეხურიდან. როგორც მაგალითად ბავშვი პირველი კლასიდან მეათე კლასი ადის და იზრდება, შემეცნება მიყვება მას, მიყვება. შეაჩერებს ამას და იმ დონეზე სადაც შეჩერება ისე აღიქვამს მოცემულ საგანს. საღვთო წერილიც ესე განსხვავებული ეგონიათ. მაგრამ წავიკითხე იტყვიან გამიგე და მაშინ რა გაიგე რომ. ველი არ გესმის. და ამ სიღრმეებში შევდივართ მე, და გაუგებარი თავიდან გაუგებარი ადგილები უკვე გასაგები ხდება, იმიტომ რომ გაზრდილი ხარ. თუ ვერ გაიზრდები, რა თქმა უნდა, რა დონეზეც ხარ ისეგებულობ, ხო? ამიტომ გაზდა არის თუ კი არის როგორ სულიერი ზრდა ახლა ტერმინიც არის და სწორია რა ფიზიკა თუ იზრდება ფიზიკური სხეული სულიერი გაზდა რო გონიათ არ არსებობს და აქ საზღვარი მაგას ხო ეს არამატერიალური ჩაკეტილი ვართ ჩვენ მაგრამ სულიერი ცოტა სხვა რამე არის ჩვენ წარმოდგენა არ აქვს მასე ამიტომ ავტორიტეტი ღმერთი რო უჯერებთ მას მითითებას და სამწუხაროდ ისრაელი უკვე ამას აღარ უჯერებს აღარ ასრულებს და შესაბამისად იჯება. არც იციან ეგეთი ადამიანი, ხო ეგენი არ კითხულობენ რა მაგას. ეხლა არ მითხრათ რომ ვინმეს წაკითხული აქვს მაგ ხალხს ნეშთა წიგნის პირველი ნეშთას პირველი 9 თავი. ეგ სულ გენეალოგია. და არაფერი ტყუილი არ არის. იმ ხელა იცით როგორი ის არის? შინაარსიანი არის ამას რო კითხულობს და იმ გვარებს რაზე ამახვილებ ყურადღებას. ეგ მე ამოტივტიდება ახალ ერთხმაში გენეალოგიაში ის სახელები. ხო და ამ ხას მოყვება ხო? იუდაშტოდან რომ მოდის მარიამი და იოსები. ახლა ეს ისე არის ჩაწერილი ისე რა, ადი ჯვარი დაიწერე, პირჯვარი ხატს ემთხია და მორწმუნე ვარ, მე ქრისტიანი ვარ, გამოდიანი. ალტინფოლები რო იძახიან ქრისტიანული, შემიძლია გადაბრუნდე რა სიცილით. რა ქრისტიანი, ნიკოლოზა რო იტყოს ჯავანაძე ქრისტიანი ვარ. აი უკვე ნამეტანია რა. არგე მე არ ვიძახე ამას, მოგისმენიათ ჩემგან რომ ვიყვირო ქრისტიანი ვარ თქვი. მე რომ მომისმინოს რომ სეკულარული ადამიანი წარმოჩნდება ჩემს საუბარში ცხოვრებით და ამას რა თქმა უნდა ყვირილი ეგ შენთვის არის კარგი რა თქმა უნდა ამას პლაკატები და აი ასეთი ვარ და ისეთ ვარ